Ასე რა თქმა უნდა კიდევ ვიტყვირო ფასი არ არის არ ჩვენთვის მისაღები მაგრამ სოფლიოში მიმდინარე ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე თქვენ იცით რომ 2 წლის წინად იმ დროს როდესაც ერთი ბარელი ნავთობი ღირდა 120 დოლარი წელს ჩამოვიდა 45 დოლარამდე ფასმა დაიკლო და აგერ 220% და ეს არის იმ კრიზისიდან გამომდინარე და რაგასაგებია რაგასაგვირია, რომ ყურძნის და ღვინის ფასიც დაკლებულიყო. გაყიდვა მოიკლო მსოფლიოში ეკონომიკური კრიზისია. ჩვენი დაპირება ის არის, რომ ვენახი, კახელი, გლეხი და ეს დარგი იქნეს გაძლიერებული. მე მინდა ამავე დროს გითხრათ და დათვალოთ. ბოლო სამი